Საკრებულოს სხდომა გაიმართა დღეს ქობულეთში, თვითმმართველობის არჩევნებამდე ორი თვით ადრე ქობულეთის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე საარჩევნო პლაკატებისთვის გამოყოფის ადგილზე საკრებულოს დეპუტატებმა იმსჯელეს. ქალაქის ტერიტორიაზე 23 ადგილას, ხოლო 41 სოფელში პოლიტიკური პარტიების ბროშურები სხვადასხვა ტიპის ობიექტებზე განთავსდება. საინფორმაციო პლაკატების გაკვრა დაბა ჩაქვში ყოფილ ადმინისტრაციულ შენობაზე, სოფელ მუხაესტატის უნივერმაღზე და საჯარო ბიბლიოთეკის შენობაზე აიკრძალა. დღესვე დეპუტატებმა მუნიციპალიტეტში საარჩევნო ღონისძიებების ჩატარების ადგილები გამოყოფის საკითხიც განიხილეს, რასაც სხდომათა დარბაზში აზრთა სხვადასხვაობა მოყვა. დეპუტატები ითხოვდნენ, რომ პარტიებს სოფელ ქობულეთის კულტურის სახლში ღონისძიების ჩატარებისთვის ფართი გამოეყოთ. საკრებულოს თავმჯდომარის ელგუჯა ბაგრატიონის განცხადებით, სოფელ ქობულეთში კულტურის სახლი ადმინისტრაციულ შენობაშია განთავსებული და იქ აგიტაციის განხორციელება კანონმდებლობით იკრძალება. Მახსოვს საპარლამენტო არჩევნები, ბოლო საპარლამენტო არჩევნები, როდესაც სოფელ ქობულეთის ქობულეთში ადმინისტრაციულ შენობაში, სადაც განთავსებულია კლუბის შენობა, იქ მაშინ არ შეგვიშვეს. Და არ მინდა, რომ დღესაც იგივე გაგრძელდეს, თუმცა იგივე გრძელდება, როგორც ხედავთ. Აბსოლუტურად იზოლირებულია კლუბის შენობა საარჩევნო ადმინისტრაციასთან. Ამიტომ ვერ ხედავ ვერავითარ პრობლემას, რომ იქ შევიდეს და საარჩევნო აგიტაცია გასცეს პოლიტიკურმა პარტიებმა. აკრძალული იყო გასულ წელსაც, იმიტომ რომ არის ადმინისტრაციული შენობა, ასევე განთავსებული იყო საარჩევნო კომისია, სადაც არ შეიძლება ჩატარდეს საარჩევნო აგიტაციო შეკრება. ყველა პარტია ვალდებულია არჩევნების დასრულების შემდეგ 20 დღის ვადაში იქნა აღმოფხვრული ეს მხარვეზები.